მოგესალმებით, უკვე 160 დღეზე მეტია რიონის ხეობაში მოქალაქეები ნამახვან ჰესის მშენებლობას აპროტესტებენ. პროტესტი, რომელიც ადგილობრივმა მოსახლეობამ წამოიწყო, დროთა განმავლობაში მასშტაბური ხასიათის გახდა. ადგილობრივებს სოლიდარობას უცხადებენ და უერთდებიან მოქალაქეები საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან. ბოლო დღეების განმავლობაში ვითარება რიონის ხეობაში დაიძაბა, თუმცა ყველა სირთულის მიუხედავად რიონის მცველები მოქალაქეები ადგილზე არიან და ბრძოლა რიონის ხეობის გადასარჩენად კვლავ გრძელდება. ჩვენ ამ თემაზე აქტივისტ გიორგი ხასაიას გავესაუბრებით. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის და უპირველეს ყოვლისა, სანამ უფრო დეტალურად მიმოვიხილავთ საკითხს, ბოლო დღეების განმავლობაში განსაკუთრებით დაიძაბა, ასე ვთქვათ, ვითარება რიონის ხეობაში. გუმათში პოლიციის ცოცხალი ძალის წინ იდგნენ მოქალაქეები გასული დღეების განმავლობაში და უშუალოდ მიმართავდნენ კიდეც პოლიციელებს, თუმცა დღეს უკვე რკინის ბარიერებით გამართული კედელი ყოფს მოსახლეობას და პოლიციას და უფრო მეტად იყო, თქვათ, დაძაბული შემთხვევები, დააკავეს კიდევაც აქტივისტები, აი მსგავს ცვლილებას და ვითარების უფრო მეტად დაძაბვას რას უკავშირებთ ყოველივეს? Ну, логикурас мне დაუკავშირდოთ იმას, რომ კომპანიას, რომელმაც შეძლო ხეობის ოკუპაცია ხელი არ შეეშალოს სამუშაოების ჩატარებაში. იმ რამდენიმე დღის განმავლობაში, როცა ჯერ კიდე ნამახვანში კაროებში მომიწია ყოფნა, ნახეთ, რომ კომენდანტის საათის დაწყების შემდეგ დაიძრებოდა ხოლმე კომპანიის მანქანები 10-11-12 საათისკენ და შემდეგ ტელეგრამის განმავლობაში მუშაობდნენ. შეიძლება საქმეთა მინისტრ გომელაურთან თურქეთის ელჩის შეხვედრის შემდეგ რიონის ხეობა აივსო პოლიციელებით, რომელიც მოქმედებენ ისე, როგორც ეს კომპანიის ინტერესებში. ან ჩვენ უნდა დავინახოთ აქ ძალიან კაფიოთ არაორაზროვნად სურათი, რომ ეხლა ჩვენი პოლიცია რიონის ხეობაში არ ემსახურება არავის და არაფერს გარდა კომპანია ენკას ინტერესებისა, ანუ დიდი ფულის ინტერესებისა, ანუ კაპიტალის ინტერესებისა, ანუ ფულის ინტერესებისა, რომელიც ახლა იმყოფება გაფართოების პროცესში. რიონის ხეობაში ჰესის მშენებლობაზე დისკუსიები ძალიან აქტუალური იყო ბოლო 40 წლის განმავლობაში. დრო გამოშვებით ცდილობდნენ კიდევაც კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას და ჰესის მშენებლობის წამოწყებას, თუმცა მოსამზადებელი პროცესებიც მშენებლობისთვის დაიწყო სწორედ ახლა, მოცემულ პერიოდში. რაზე მიგვანიშნებს ეს დეტალი? ჩვენ ვცხოვრობთ რეგიონში, რომელშიც გვაქვს რამდენიმე სუბიმპერია, რამდენიმე პერიფერიული იმპერია. ერთი ეს არის უდაოდ რუსეთი, რომელსაც პრაქტიკულად დამყარებული აქვს ენერგეტიკული კონტროლი საქართველოზე, გარდა იმისა, რომ ტერიტორიები აქვს ოკუპირებული. და მეორე მხრივ თურქეთი, რომელიც ბოლო წლებში სულ უფრო ავლენს ასევე თავის აი ამ იმპერიულ მიზნებს დაუფარავად, ხო? პოსტსოციალისტურ სივრცეზე, რაცაც ეს სივრცეები გაიხსნა დიდი კაპიტალებისთვის, თა ტყე, მდინარე და ასე შემდეგ გახდა ჩვეულებრივი საბაზრო პროდუქტი, ხო? ის გახდა ერთ-ერთი ელემენტი კაპიტალის გაფართოების გზას. ადამიანების რეაქცია, საქართველოს მოქალაქეების რეაქცია ამაზე არის ძალიან ზუსტი და სწორი. ვერანაირი ქსენოფობიის ბრალდებით, ხო? ამ სამარცხვინო ლიბერალური ბრალდებით ეს პროტესტი ვერც გაშავდება და ვერც დასუსტდება. რაც შეეხება კიდევ ერთ კონტექსტს, გასაგებია, რომ ჩვენ სახელმწიფოს ბევრი ვალი აქვს, როგორც ისინი სხვა ცდილობენ ამ პროექტის გამართლებას, სახელმწიფოს აქვს ბევრი ვალი, ჩვენ გვჭირდება პირდაპირი უცხოური ინვესტიციები ბევრი, რომ ქონდეს ეკონომიკური ზრდა. ეს მთლიანად მარტივად თქვა, ეს არის ისეთი ლოგიკა. ეს ეკონომიკური ზრდა იქნება ქაღალდზე პურცლებზე, მაგრამ ჩვენ ცხოვრება ამისგან უკეთესია. გახდება ჩვენ დენი გაგვიძვირდება და ასე ვთქვათ, არც დასაქმება მოიმატებს მაინც და მაინც. რა იდეოლოგიის ნაწილია ამგვარი მიდგომა, რატომ მოხდა მიწაწყლის დასაცავად ბრძოლა ამ ძალისხმევის დაკავშირება სწორედ ქსენოფობიასთან? ჩვენი დემოკრატია შეიძლება კვალიფიცირდეს, შეიძლება შეფასდეს როგორც ცნობილი ვთქვათ მკვლევარი ამბობდა, ეს არის დაბალი ინტენსივობის დემოკრატია. რას ნიშნავს დაბალი ინტენსივობის დემოკრატია? ეს ნიშნავს ისეთ, ასე ვთქვათ, კვაზი დემოკრატიას, ისეთ სრულ მაგიერ დემოკრატიას, როდესაც
ხალხის პოლიტიკური აქტივობა დაიყვანება იმით, რომ ისინი უბრალოდ რამდენიმე წელიწადში ერთხელ არჩევნებზე მივიდნენ და არსებული პოლიტიკურ კლასში რომელიმე აირჩიეს. ხოლო არსებული პოლიტიკური კლასი როგორც წესი იმიტირებს ერთმანეთთან დაპირისპირებას. ან ფუნდამენტურ დონეზე ისინი ერთმანეთთან დაპირისპირებულები არ არიან, ისინი დაპირისპირებულები არიან რესურსების გადაწილების რაღაც პროცესში. და ეხლა ხალხი, როდესაც იწყებს აი ამ ლაპარაკს, როდესაც ის იწყებს საკუთარი დიახ კლასობრივი და ეროვნული ინტერესების დაცვას, უნებრივია ის ადამიანები, ვინც ცდილობდა და უზრუნველყოფდა იმას, რომ ხალხისთვის მოეკეტინებინა, ხო? ხალხს ყოველთვის მოკეტილი ჰქონოდა, ასე ვთქვათ, ხო? ისინი ცხადია, რომ პანიკაში ვარდებიან. შანსი აქვს ქართულ დემოკრატიას დაიბადოს დამახვაში. ეს პროცესი, რომელიც იქ დაიბადა, არის რეალური სახალხო დემოკრატიის ნიშნების მატარებელი. ამადაც არის მნიშვნელოვანი, რომ ეს მოძრაობა არ ჩაქრეს, მხოლოდ გაძლიერდეს და გაფართოვდეს. ქართული დემოკრატიის ძალიან მნიშვნელოვან პოტენციალს ატარებს ეს მოძრაობა, გარდა იმისა, რომ და კიდევ ერთი რამ იცით რა არის მნიშვნელოვანი, რომ ერთია მიწის დაცვა, წყლის დაცვა, ხო? მაგრამ იმავდროულად ჩვენ ყველა უნდა მივხვდეთ ერთ რამეს, რომ ის რაც ხდება ნამახვანში, არის ერთი გამოვლინება იმის, რაც ხდება მთელ ქვეყანაში. აი როგორც კორონავირუს, ხო? ის შეიძლება იყოს ხნოსვის და გემოს დაკარგვით, მაგრამ ის შეიძლება იყოს მის გარეშეც, შეიძლება იყოს ტემპერატურით, ან მის გარეშეც, ხო? მაგრამ სიმპტომების მიუხედავად, თუ ადამიანს აქვს კორონავირუსი, მას აქვს კორონავირუსი, ხო? ამიტომ აი ამ კაპიტალის დიდი ფული შეუზღუდავ ძალაუფლებას, აქვს სხვა ტიპის გამოვლინება, მაგრამ ამ დაავადებას ყია ასე. ეს არის კაპიტალის შეუზღუდავი ძალაუფლება, რომელიც აკეთებს ყველაფერს აი ამ პერიფერიულ ქვეყანაში. ხშირად შეფასებულა ეს ბრძოლა, რომელიც უკვე რამდენიმე თვის განმავლობაში მიმდინარეობს, როგორც ყველაზე თანმიმდევრული ორგანიზებული, ასე ვთქვათ, წყობრი მოძრაობის პროტესტის პრეცედენტი საქართველოში. ამ მხრივ საინტერესოა თქვენი ხედვით, თქვენი პერსპექტივით პროტესტის კულტურას რამდენად გაზრდის ამგვარი გამოცდილება საქართველოში, რა ახალი სტანდარტი შეუძლია ამ მოძრაობას შემოიტანოს. ეს საინტერესო კითხვაა. ესეც რა, ჩემი პასუხი ამაზე ფაქტობრივად ალბათ არ იქნება. ნახეთ როგორ არის. მე ვფიქრობ, რომ ამ წინააღმდეგობაში, ეს წინააღმდეგობა ჩვენ კიდევ ერთხელ გვაძლევს სრული სურათის დანახვის შესაძლებლობას. როგორი შეიძლება იყოს ეს სრული სურათი? ჩვენ გვაქვს საქართველოში урბანული სივრცე და გვაქვს აგრარული სივრცე. საქართველოში სოფლად ცხოვრობს მოსახლეობის 40%-ზე მეტი. ხო? მაგრამ ეს არ არის საქართველოს არ არის გამონაკლისი. პლანეტაზეც მოსახლეობის თითქმის ნახევარი ცხოვრობს აგრარულ სივრცეში. ეს პროტესტი წარმოადგენს სწორედ აგრარულ პროტესტს, რომელიც ოპერირებს სწორედ მიწაზე, წყალზე, მიწა-წყალზე, ხო? მაგრამ ეხლა უდავოდ ჭირდება გაფართოება. მე გულისხმობ იმას, რომ ამ წინააღმდეგობას და პროტესტს ჭირდება თავისი урბანული განზომილება იმისთვის, რომ ის გახდეს მთელი. დიდი ფული შეუზღუდავი დიდი ფული სოფლატუმ თეფსაფეთკებს და მდინარეებს ისროდავს, ხო? урბანულ სივრცეში. ის აკანონებს მონურად დაბალ ხელფას, ის აკანონებს მონოპოლიურ და ოლიგოპოლიურ ფასებს, ის აბინძურებს გარემოს და ასე შემდეგ. ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, რომ და მივხვდეთ და ჩვენ თანდათან ხვდებით ამას, რომ ჩვენ უნდა გქონდეთ ჩვენთვის წესი. ჩვენ გვაქვს ჩვენი კლასობრივი და სახალხო ინტერესები, რომელიც კონკრეტული მოთხოვნების გარეშე, რომელიც ჩვენი კლასობრივი ინტერესების შესაბამისია, უბრალოდ არ გამ. გიორგი, ასევე, როდესაც ამ პროტესტზე, პროტესტის ეტაპებზე ვსაუბრობ, ძალიან მნიშვნელოვანია მედია გაშუქების დეტალიც მიმოვიხილოთ, რადგანაც თავდაპირველად ამ ბრძოლამ ვერ დაიმსახურა მეინსტრიმული, ასე ვთქვათ, სატელევიზიო მედიის ყურადღება შესაბამისად და შესაფერად. თუმცა რაც უფრო მასშტაბური გახდა პროტესტი და ასე ვთქვათ დაიძაბა ვითარება ხეობაში, შეიძლება ითქვას უფრო რეიტინგულიც გახდა ამ თემის გაშუქება, მხოლოდ შემდეგ აღმოჩნდა ყურადღების ეპიცენტრში რიონის ხეობა. ამგვარი ტენდენცია რას გვეუბნება? ეს საინტერესო, ეცით, არის ერთ საინტერესო დეტალი ჩემთვის ძალიან. მიუხედავად იმისა, რომ ეს პროტესტი იწყება ამ აგრარულ სივრცეში, ხო? ნახეთ, ის ოპერირებს ყველაზე ახალი ტექნოლოგიებით, ხო? რომ არა აი ეს ლაივ ჩართვები, უნებრივია ეს წინააღმდეგობა ასეთი ვერ იქნებოდა, ხო? ეს ლაივ ჩართვები ჩამოყალიბდა ეს რაღაცა ტიპის ადგილობრივ ქართულ, ასე ვთქვათ,
პოლიტიკურად სწორ რაღაცა ტიპის სერიალი, ხო? რომელმაც 10,000-ობით ადამიანის ყურადღება მიიქცია და 10,000-ობით და 100,000-ობით ადამიანის სოლიდარობას მიაღწია. და შეხება მედიის გაშუქებას, მე ხანდახან შეიძლება მიკვირდეს უფრო ის, რომ მედია კიდევ უფრო უარესად როგორ არაშუქებს იმას, რაც ხდება. ჩვენთან პრაქტიკულად არ დარჩა სივრცე, ხო, რომელიც გამოხატავს რაღაცა ტიპის ნამდვილ ავთენტურ ინტერესებს. პრაქტიკულად ყველა და ყველაფერი გამოხატავს სხვის ინტერესებს, სხვის კლასობრივ ინტერესებს. და ეს ლაივებიც კი, ხო, სულეთ საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ ამ პროტესტს და ამ წინააღმდეგობას ეპოვა ძალიან მარტივად და მოკლედ საკუთარი გზა ადამიანების გონებისკენ და გულებისკენ, ხო? ამ შედეგებს ჩვენ ხედავთ. აი ხლა ჩვენ არ ქუთაისის ცენტრალურ მოედანზე, სადაც დაახლოებით 20 წუთში, 9 საათში მთელი მოედანი გაივს. და ამისთვის დამიჯერეთ, რომ აქ მედიის დათქმისერაც იცი, ხო? აქ მედიის წვლილი ძალიან მცირეა. ადამიანულად ვიწყებთ იმის გაცნობიერებას, ვისთვის მუშაობს ეს მედია. ვისთვის მუშაობენ ეს მედია საშუალებები, ხო? ისინი ჩვენთვის არ მუშაობენ. ერთი მხარეა, როდესაც ვსაუბრობთ კონკრეტულად მთავრობის ქმედებებზე, თუ რა ნაბიჯებს დგამს კონკრეტულად ჰესის მშენებლობის ხელშესაწყობად, თუ ასე ვთქვათ, შესაბამისი გარემოს შესაქმნელად, და მეორეა ოპოზიციის მიერ გაჟღერებული კომენტარები, თუ კი არის ვთქვათ ასეთი. მაშინ როდესაც ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისია და ეს ორი მხარე, რაც არის მართველი პარტია და ოპოზიციური მხარე, ვერ ახერხებს მთელ რიგ მნიშვნელოვან საკითხებზე შეთანხმებას, მთელ რიგი პუნქტების გათვალისწინებას, რომ პოლიტიკური კრიზისი დასრულდეს, სწორედ ამ საკითხთან მიმართებით თითქოს ერთ აზრს იზიარებენ და მიაღწიეს კიდევაც რა გარკვეულწილად კონსოლიდაციას, რადგანაც არ გვესმის ხალხის მხარდამჭერი განცხადებები კონკრეტული გამონაკლისების გარდა. ასეთია ჩვენ პოლიტიკური კლასი. თლიანად პოლიტიკური კლასი წარმოადგენს ან საკუთრივ ბიზნესმენებს რაღაც თუსოკას, ან წარმოადგენენ ყოფილ ბიზნესმენებს, ან წარმოადგენენ მოქმედი ბიზნესმენების მიერ დაფინანსებულ რაღაცა ერთობებს, ხო? ისინი წარმოადგენენ ყველა ერთად იმ კლასს, რომელმაც შექმნა საქართველოში თამაშის ისეთი პირობები, რომელშიც შესაძლებელი გახდა, რომ ეს ქვეყანა ყოფილიყო ღატაკი, ყოფილიყო უთანასწორო და ყოფილიყო განვითარების ამ მოდელით განწყობილი სწორედ განვითარებისთვის, სწორედ მუდმივი სიღარიბისთვის. უნებრივია, ისინი ასე ხედავ, ისინი ასე გამდიდრ. უნებრივია, რომ ისინი არ შეძლიან თამაშის ამბები, მათ უბრალოდ სპარეთ არიციან როგორ გააკეთო. სხვა ყველაფერი მათთვის სოციალიზმია ან კომუნიზმია, ან რაღაცა. სულ ბოლოს აღმოჩნდა, რომ ამაჩინეთ კიდევ ერთხელ, ხო? რომ ქართული ოჯახების თითქმის 70%-მა დაიწყო საკვებზე ხარჯების დაზღვა, ხო? შევხედოთ ჩვენი გავალიანების მაჩვენებლებს, შევხედოთ მინიმალურ ანაზღაურებას და ყველაფერი გახდება ცხადი. ყველაფერი ცხადი გახდება იმ თვალსაზრისით, თუ სად მიგვიყვანა განვითარების აი ამ მოდელი და რას გვიხადის. რაც შეეხება ბოლო დღეების განმავლობაში ვითარებას, პროცესებს, თუ როგორ ცდილობენ პროტესტის ხელის შეშლას, რა ფორმებს იყენებენ ამისთვის, ეს ფორმებიც რო გარკვეულწილად მიმოვიხილოთ, ძალიან საინტერესო იქნება. ჩვენ ნახეთ დღეს დილით რკინის ჯებირები, თუმცა რამდენიმე დღის წინ, სადაც უშუალოდ კარვები იყო ხეობის მცველების მოწყობილი, ნახეთ როგორ გადათხარეს კომპანია ენკას მძიმე ტექნიკით ეს ადგილი და როგორ შეუშალეს, ასე ვთქვათ, კარვების კვლავ გაშლას და ხალხის იმ კონკრეტულ ტერიტორიაზე დაბრუნებას. კონკრეტულად პროტესტის ხელის შეშლის მცდელობის მსგავსი ფორმა რა მესიჯის მატარებელია, რას ეუბნებიან ამ ხერხებით პროტესტანტებს, თქვენ როგორ შეაფასებთ? იმ მესიჯის მატარებელია, რაც ვთქვით, რომ ისინი არაპირებენ უკან დახევას, რომ ისინი ახლა დგანან ერთი დიდი ძალიან შემძლე კომპანიის სამსახურში, ხო? ისიც რა არის ეს კომპანია, რამდენად შემძლეა, ნახეთ?
ლალი ეფრემიძეს წართვეს მიწა, რომელიც შემდეგ გადახნეს. ეს იყო მიწა, რომელზეც ფეხს იმაგრებდა ეს წინააღმდეგობის მოძრაობა. და ბევრმა ნახა ალბათ ეს კადრები, ხო, როგორ გადახნეს ეს მიწა, რომელიც ამ კოლექტიური შრომით და ზრუნვით შეიქმნა. ამ მიწაზე მთელი საქართველოდან ჩამოდიოდნენ ადამიანები, ცხოვრობდნენ კარგში. ეს მიწა წაართვეს ლალის და შემდეგ გადახნეს. იმიტომ რკინის ჯებირებზე უფრო დიდი მესიჯი არის აი ეს მესიჯი. რაც ნიშნავს იმას, რომ აი ეს ბოროტი, რომელიც დიდი ფულის სახით მოდის, მას შეუძლია რომ ქართული სახელმწიფოს პოლიცია სრულად იმსახურებს. და გიორგი, თქვენ აღნიშნეთ, ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ თქვენი აზრით, როგორ განვითარდება მოვლენები შემდეგ დღეებში სწორედ ამ პროტესტის. თქვენ აღნიშნეთ, რომ ამ აგრარული მოტივის წამოწყებულმა პროტესტმა უნდა მიიღოს აუცილებლად უფრო მასშტაბური სახე, უნდა გაერთიანდეს უფრო მეტი ადამიანი. მაშინ, როდესაც მუდმივი აქცენტია გახლეჩილ საზოგადოებაზე, რეალურად შეიძლება თუ არა ამ პროტესტის ფარგლებში ეს ხალხი იქცეს, ეს რიონის ხეობის მცველები იქცნენ საზოგადოებრივი კონსოლიდაციისა და გაერთიანების საფუძვლად? დიდი იმედია, რომ ეს ასე იქნება. ნახეთ, თუ ჩვენ აქამდე ვიხილჩებოდით იმის მიხედვით, ვის მხარდამჭერები ვართ, ახლა ჩვენ უნდა გავერთიანდეთ იმის მიხედვით, როგორია ჩვენი კლასობრივი და ეროვნული ინტერესი. გესმით, ხომ? რომ მთელი ეს სიყალბე, მთელი ეს ყალბი დაპირისპირებები, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, ხო? მთელი ეს დაბალი ინტენსივობის დემოკრატია, როგორც თავში ვთქვით, რომელიც გულისხმობს არსებულ პოლიტიკურ კლასში ვინმეს არჩევას, რაც სურათს და ჩვენს ყოველდღიურობას არასდროს არ წვის, ხო? აი ეს უნდა შეიცვალოს. აი ეს რაღაცა მესამე უნდა ამოვიდეს პოლიტიკურ, კულტურულ და ყოველდღიურ სცენაზე. აი შეიძლება იყოს ხოთ სახალხო დემოკრატია. მადლობა გიორგი ინტერვიუსთვის, მადლობა რომ პასუხობდით ჩვენს კითხვებს. მადლობა თქვენ.